გამარჯობა მეგობრებო. ლუის ენრიკე უკვე ცდილობს კვარაცხელიასგან შექმნას სრულყოფილი, უნივერსალური ლიდერი. ფეხბურთელი, რომელიც თამაშობს არა მხოლოდ ბურთით, არამედ მის გარეშეც. ხოლო თუ ეს ტრანსფორმაცია იდეალურად შედგება, ოქროს ბურთი რეალურია. რა ინფორმაციები ვრცელდება როგორც ხვიჩაზე, ასევე სხვა ქართველ ფეხბურთელებზე. ყველაფერს დღევანდელ ვიდეოში იხილავთ. ჩვენ კი ვცადოთ, რომ ავიდეთ ტრადიციულ 2000 მოწონებაზე, რადგან თქვენი მხარდაჭერა მე დიდ мотивაციას მაძლევს. ამ თვეში კი ჩვენი მიზანია, რომ ავიდეთ 99,000 გამომწერზე. ამიტომ თუ ჯერ კიდევ არ ხარ არხის გამომწერი, თხოვნა დამით მოიწამი და გამოიწერო არხი. ახლა კი გადავიდეთ ვიდეოზე. მოგეხსენებათ, ცოტა ხნის წინ უკვე დაკომპლექტდა მსოფლიო ჩემპიონატის გუნდები, თუმცა არიან ვარსკვლავები, რომლებიც მუნდიალის მიღმა დარჩნენ. მსოფლიოს წამყვანი მედია კი ერთ რამეზე თანხმდება. კვარაცხელია უკვე იმ დონეზეა, რომ მსოფლიო ჩემპიონატებზე უნდა თამაშობდეს. მაგალითად, BBC-მ ხუჩა შეიყვანა იმ 6 ფეხბურთელს შორის, რომლებსაც ამ მუნდიალზე ვერ ვიხილავთ. და ეს უბრალოდ სი არ არის. ეს არის აღიარება, რომ ის უკვე ელიტაშია. ასევე გვალკომი და სხვა გამოცემების პირდაპირ წერენ. საქართველო დიდწილად ერთ ფეხბურთელზეა დამოკიდებული და ეს ფეხბურთელი არის კვარაცხელია. და მიუხედავად იმისა, რომ მან ნაკრებში უკვე 59 მატჩში 22 გოლი გაიტანა და ასევე ევრო 2024-ზე გუნდის ლიდერი იყო, მსოფლიო ჩემპიონატი მაინც რჩება ყველაზე დიდ მიზნად, რომელიც ჯერჯერობით მიუღწეველია. თუმცა დარწმუნებული ვარ, რომ მომავალი მსოფლიო ჩემპიონატისთვის ბიჭები ყველაფერს გააკეთებენ, რათა თავიანთ თავს და ასევე საქართველოს ეს დიდი ოცნება აუხდინონ და ვითამაშოთ ჩვენი პირველი მუნდიალი. მოსამზადებლად კი ჩვენ ძალიან დიდი დრო გვაქვს. ახლა კი გადავიდეთ კიდევ ერთ ძალიან საინტერესო დეტალზე. ეს ყველაფერი კი ეხება ლუის ენრიკეს მიდგომებს და კვარაცხელიას როლს PSG-ში. ესპანური გამოცემა წერს, რომ ენრიკემ უკვე შექმნა დემბელეს საუკეთესო ვერსია და ახლა მისი მთავარი პროექტი სწორედ კვარაცხელია. რა არის მთავარი იდეა? ენრიკესთვის ფეხბურთელი მხოლოდ ტექნიკა და გოლები არ არის. ის ითხოვს ინტენსიურობას, პრესინგს და მუდმივ მუშაობას. სწორედ ამით განსხვავდება სიტუაცია. დემბელემ კი ეს მოთხოვნები მიიღო და შედეგად საუკეთესო სეზონი ჩაატარა. ბაპემ კი ვერ აითვისა იგივე როლი და საბოლოოდ გუნდიც დატოვა. ახლა კი მთავარი კვარაცხელია. თავად ენრიკე მისგან მეც ითხოვდა განსაკუთრებით პრესინგსა და დაცვით თამაში. იყო მომენტიც, როცა ლილთან მატჩში მისი მუშაობით უკმაყოფილო დარჩა და მოედნიდანაც შეცვალა, მაგრამ შემდეგ მოხდა ყველაზე მნიშვნელოვანი. კვარაცხელიამ ეს გზავნილი სწორად გაიგო და ბოლო პერიოდში უკვე ვხედავთ მის თამაშის სრულ ტრანსფორმაციას. სტატისტიკაც კი ამას ადასტურებს. ჩემპიონთა ლიგაზე 3 გოლი და 1 ასისტი, ნაკრებში დუბლი ისრაელთან. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, კვარაცხელი ახლა არის უფრო შრომის მოყვარე, უფრო სრულყოფილი და უფრო გავლენიანი გუნდისთვის. ანუ ენრიკეს იდეა მარტივია. თუ გინდა იყო ლიდერი, უნდა მუშაობდე ორივე ფაზაში. ამ ეტაპზე კი ჩანს, რომ კვარაცხელი ამ მოთხოვნებს უკვე ერგება. მიუხედავად იმისა, რომ კონკურენცია ძალიან მაღალია, ის მაინც ხდება გუნდის ერთ-ერთი მთავარი ფიგურა. და აქ ჩნდება ყველაზე საინტერესო სცენარი. თუ კვარაცხელია ჩემპიონთა ლიგის დარჩენილ მატჩებშიც ასე გააგრძელებს და PSG-ს ტიტულამდე მიიყვანს, უკვე ძალიან რეალური გახდება, რომ ის ოქროს ბურთის მოგების მთავარი კანდიდატების სიაში ვიხილოთ. აღსანიშნავია, რომ ცოტა ხნის წინ დასახელდა ტოპ 20 მოთამაშე, რომლებიც ამ ეტაპზე ოქროს ბურთის მოგების პრეტენდენტებად მოიაზრებიან. პირველ რიგში რაც უნდა აღვნიშნოთ, სეზონის ყველაზე მნიშვნელოვანი ნაწილი ჯერ კიდევ წინ არის და ესია დიდი ალბათობით კიდევ შეიცვლება. მაგრამ მთავარი ჩვენთვის არის ეს: ხვიჩა კვარაცხელი ამ მომენტისთვის მე-17 პოზიციაზეა. ერთი შეხედვით შეიძლება ის მაღალი ადგილი არ ჩანდეს, მაგრამ ყველაფერი ხვიჩაზეა დამოკიდებული. თავარია მან ასე თამაში გააგრძელოს და სიტუაცია ნებისმიერ მომენტში შეიცვლება. მე კი აქვე დავძენ იმასაც, რომ PSG მომდევნო შეხვედრა სხვალ ტულუზას წინააღმდეგ გამართავს. ხოლო თუ გამოიცნობ ამ შეხვედრის ანგარიშს, შენი კომენტარი მომდევნო ვიდეოში გამოჩნდება. და ახლა გადავიდეთ თემაზე, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია მამარდაშვილისთვის. მისი როლი ლივერპულში უახლოეს პერიოდში. საქართველოს ნაკრებიდან დაბრუნებულ მამარდაშვილს კიდევ ერთი რეალური შანსი ეძლევა. დაამტკიცოს, რომ მისი ნდობა მხოლოდ ალისონის ტრამვებით არ უნდა იყოს განპირობებული. უახლესი კალენდარი კი საკმაოდ მძიმეა. ინგლისის თასი მანჩესტერ სიტის წინააღმდეგ და შემდეგ ჩემპიონთა ლიგა PSG-სთან, სადაც კვარაცხელია შეხვდება. ამ მატჩებში კი დიდი ალბათობით ლივერპულის კარს სწორედ მამარდაშვილი დაიცავს. ამ თემაზე კი საინტერესო შეფასება გააკეთა ლივერპულის ყოფილმა მეკარემ, ბრედ ფრიდელმა, რომელმაც ლივერპულ ექოსთან ისაუბრა. მისი თქმით, ამ ეტაპზე რთულია საბოლოოდ თქვა, რამდენად მაღალი დონის მეკარე შეიძლება გახდეს გიორგი, რადგან გიორგი საკმარისი რაოდენობის მატჩებში ჯერ არ გვინახავს. მაგრამ თავარი აქვს სხვა რამეა. მეკარის რეალური დონე მაშინ ჩანს, თუ როგორ რეაგირებს შეცდომების შემდეგ, რამდენად შეუძლია სწრაფად წამოდგომა და რამდენად სწავლობს საკუთარ შეცდომებზე. ფრიდელი ხას უსვამს, რომ მამარდაშვილისთვის ახლა ყველაზე მნიშვნელოვანი არის სტაბილურობა. ანუ არა ერთი კარგი თამაში, არამედ შეუძლია თუ არა მუდმივად მაღალ დონეზე თამაში, განსაკუთრებით პრემიერ ლიგასა და ჩემპიონთა ლიგაში. და სწორედ ეს იქნება მისი მთავარი ტესტიც. დიდი მატჩები, მაღალი წნეხი და
რეგულარული თამაში. რაც შეეხება ალისონს, ფრიდელი პირდაპირ ამბობს, რომ ამ ეტაპზე ის კვლავ ლივერპულის პირველი ნომერია. ანუ საბოლოოდ გზავნილი ასეთია. მამარდაშვილს აქვს პოტენციალი, აქვს შანსიც, მაგრამ ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, თუ რამდენად შეძლებს სტაბილურად საკუთარი დონის დამტკიცებას. და ფაქტობრივად ახლა იწყება ის პერიოდი, რომელიც გადაწყვეტს, იქნება თუ არა გიორგი მომავალში ლივერპულის მთავარი მეკარე. ამავე დროს ესპანურ პრესაში ფეხბურთის ქართველი გულშემატკივრებისთვის საინტერესო ინფორმაცია გავრცელდა. ელ ჩირინგიტოს ჟურნალისტმა ალექს სილვესტრემ ატლეტიკოსა და იან ობლაკ შორის შექმნილ სიტუაციაზე ისაუბრა და გიორგი მამარდაშვილი ახსენა. სილვესტერის მიხედვით, ობლაკის გაფორმებით საუდის არაბეთის ჩემპიონატის წარმომადგენლები ინტერესდებიან. სლოვენიელი მეკარე როხი ბლანკოსის ხელმძღვანელობასთან მოლაპარაკებებს აწარმოებს და მათ ზაფხულში გუნდიდან წასვლის თაობაზე ესაუბრა. 33 წლის მეკარემ კი საუდელებისგან შეთავაზებაც მიიღო და იმედოვნებს, რომ მადრიდელები მას გაუშვებენ. ხოლო სილვესტერის მიხედვით, თუ ობლაკმა ატლეტიკო დატოვა, დიეგო სიმეონეს გუნდი მამარდაშვილის გადაყვანას შეეცდება. როხი ბლანკოსი ქართველ მეკარეს აქტიურად აკვირდება და მის გარშემო შექმნილ ვითარებას თვალს ადევნებს. ამიტომ თუ ლივერპული მამარდაშვილის მოთხოვნებს არ დააკმაყოფილებს, დიდია შანსი, რომ სეზონის ბოლოს ატლეტიკო მამარდაშვილის გადაბირებას სადოს. ახლა გადავიდეთ კიდევ ერთ ქართველ ფეხბურთელზე, რომელზეც ტრანსფერების ბაზარზე აქტიურად იწერება. ეს კი გახლავთ სურიკო დავითაშვილი. როგორც ჩანს, თურქული კლუბები დანებებას არ აპირებენ და დავითაშვილის გადაბირებას აქტიურად ცდილობენ. კერძოდ თურქული მედიის ინფორმაციით, მის მიმართ ინტერესს ერთდროულად ორი დიდი კლუბი იჩენს: ბეშიქტაში და ტრაბზონსპორი. ბეშიქტაში დავითაშვილის კანდიდატურა სერიოზულად განიხილავს და მზად არის, რომ კონკრეტულ ნაბიჯებზე გადავიდეს. მეტიც, ისინი აცნობიერებენ, რომ ზურიკოს სხვა მსურველებიც ყავს და გეგმავენ, რომ კონკურენტებს დაასწრონ. რაც შეეხება ტრაბზონსპორს, მათი მთავარი მიზანი გარემარბის პოზიციის გაძლიერება. ამისთვის კი მათ 10-დან 15 მილიონი ევროს შეთავაზებაც მზად აქვთ. სენტ-ეტიენი კი შეთავაზებას სავარაუდოდ ზაფხულში მიიღებს. ანუ სურათი ასეთია: ინტერესი რეალურია, კლუბები აქტიურ ფაზაში შედიან და ტრანსფერი ზაფხულში შეიძლება რომ დაჩქარდეს. აქ კი მთავარი კითხვა: შენი აზრით დავითაშვილისთვის რა იქნება უკეთესი ნაბიჯი? თურქეთში გადასვლა და მეტი სათამაშო დრო, თუ დარჩენა და კიდევ უფრო მაღალი დონის ლიგისკენ ბრძოლა? ბრაზილიის ნაკრებში ვნებათა ღელვა, ვინისიუსი წნეხის ქვეშ. ბოლო ამხანაგური მატჩების შემდეგ ბრაზილიაში კრიტიკა არ წყდება. საფრანგეთთან მარცხმა 1-2 და ხორვატიასთან მოგებამაც კი ვერ შეამცირა ზეწოლა. ამ კრიტიკის მთავარი სამიზნე სწორედ ვინისიუსი გახდა. ლუის ფაბიანო პირდაპირ ამბობს: პრობლემა თავად ვინისიუსია, რადგან ნაკრებში ვერ აჩვენებს იმ დონეს, რასაც რეალში ვხედავთ. მაგრამ ბრაზილიელის შესახებ კიდევ უფრო მწვავე შეფასება გაკეთდა. კერძოდ ფაბიო ლუსიანომ გააკრიტიკა ვინისიუსის 10 ნომრით თამაში, რომელმაც თქვა: შენ არ ხარ ნეიმარი, ეს ნომერი არ უნდა გეცვას. მისი აზრით, ვინისიუსი ცდილობს ნეიმარის როლი აიღოს, მაგრამ არ არის კლასიკური პლეიმეიკერი და ყველაფერს მარტო ვერ გააკეთებს. და სწორედ აქ არის მთავარი პრობლემაც. ბრაზილია ახალი ლიდერის სიებაშია, ნეიმარი არ არის და მოლოდინი მთლიანად ვინისიუსზე გადადის. თუმცა რეალობა ამ ეტაპზე ასეთია: კლუბში არიან მსოფლიო დონის ვარსკვლავები, თუმცა ნაკრები კვლავ არასტაბილურია. ამის ფონზე კი უკვე კარლო ანჩელოტის თემაც ჩნდება. არის კითხვები მწვრთნელზეც, გუნდის სტაბილურობაზე და ზოგადად თამაშის ხარისხზე. ანუ საბოლოო ჯამში სურათი ასეთია: ზეწოლა იზრდება, მოლოდინი ძალიან მაღალია და ვინისიუსი რთულ ეტაპზეა. აქ კი მთავარი კითხვა: შენი აზრით ვინისიუსი რეალურად მზად არის ბრაზილიის ნაკრების ლიდერობისთვის, თუ ეს როლი მისთვის ჯერ ძალიან ადრეა? დაწერე კომენტარებში შენი აზრი. დღევანდელ ვიდეოს კი ამით დავასრულებ. მოტივაციისთვის კი თხოვნა, რომ ავიდეთ მინიმუმ 2000 მოწონებაზე. ასევე გამოიწერე არხი, რათა იყო მუდმივად საქმის კურსში. ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. მე კი მომავალი ვიდეოთი ძალიან მალე დაგიბრუნდებით.